გამარჯობა პრემიერ ლიგის ფენტეზი წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის 35 ტურის ანონსს. ტური, ისევე როგორც 32 ტური არის double game week-ი, ანუ იქნება ბევრი მატჩი, კერძოდ 10 მატჩის ნაცვლად იქნება 14 შეხვედრა და ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, მეტი დოზით იქნება პრემიერ ლიგა, თვითონ საინტერესო ვიკენდი გამოგვივა, არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები, გამოტანილი შეხვედრები, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრებთ, როგორიცაა სიტი, ტოტენჰემი, ევერტონი, მანჩესტერი, არის მანჩესტერისა და სიტის დაპირისპირება, რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, თუმცა არის სხვა შეხვედრები, რომლებიც იპყრობს ყურადღებას, მაგალითად ბორნმუთისა და ფულჰემის შეხვედრა, იქ ენდი ჰაუ ძალიან შეწუხებული იყო და ეს დააფიქსირა კიდევაც ინტერვიუებში ბორნმუთის ცუდი ფორმის გამო, თუმცა ბორნმუთმა ბოლოტუში ბრაიტონი გაანადგურა, იქ არის ფრეიზერი, ვილსონი, ბრუქსი, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას იპყრობს და საინტერესოა აუგლები როგორ ითამაშებენ ამ 5 როლის შემდეგ, ვესტჰემი ლესტერის თამაში აღსანიშნავი, როჯერსმა ძალიან კარგად დაიწყო, მოიგო ზოგიერთი შეხვედრები, პელეგრინი პირიქით სულ ფორმაშია, ბრაიტონმა საქმე გაიხულა და ახლა კარდიფის მოადგას ჩამორჩენა მხოლოდ 2 ქულა, თუმცა გამოტოვებული აქვს იქ შეხვედრა ბრაიტონს. არის არსენალისა და კრისტალ პალასის ძალიან საინტერესო შეხვედრა, ეს მატჩები ყოველთვის უგოლიანი გამოდის. ნახოთ, წესით იქნება ძალიან კარგი პრემიერ ლიგური ტური. დაველოდოთ. პირველი მატჩი, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრებთ, არის რა თქმა უნდა სიტისა და ტოტენჰემის დაპირისპირება, ალბათ მიმოხილვაში პირველი უნდა მოხვედრილიყო მანჩესტერული დერბი, თუმცა ჩემპიონთა ლიგაზე განვითარებულმა მოვლენებმა ყველა დაავიწყა მანჩესტერული დერბი და პირველ ადგილზე გადმოვიდა სწორედ სიტისა და ტოტენჰემის ჯახი. ჩვენ ნახეთ ალბათ ყველამ რა მოხდა ჩემპიონთა ლიგაზე. ტოტენჰემი იყო შეუდარებელი, სიტი შეუდარებელი იყო. ორივე გუნდი თანაბრად იმსახურებდა ალბათ ნახევარფინალში გასვლას, თუმცა არ ვიცი რა, საფეხბურთო ფორტუნამ თუ უბრალოდ გამართლებამ სიტი გაიყვანა ან ვარმა. სიტი გამოაგდო და ტოტენჰემი გაიყვანა შემდეგ ეტაპზე, სადაც ლონდონელები აიაქსს შეხვდებიან. ხედავთ, რომ ჩემპიონატში სიტის ძალიან კარგად აქვს აწყობილი ყველაფერი, იგებენ მუდმივად შეხვედრას, ბოლო 5 მატჩის სტატისტიკა მოყვანილი და ყველა შეხვედრა მოიგეს მანჩესტერელებმა გაჭირვების გარეშე. ტოტენჰემი გამოვიდა იმ კრიზისიდან, რაც გუნდს ცოტა ხნის წინ ჰქონდა, ლივერპულთან, საუთჰემპტონთან მარცხი, არსენალთან ფრემაგრამი მატჩით წაგებას იმსახურებდა, ჰადერსფილდთან და კრისტალ პალასთან გუნდი ძალიან კარგი იყო. კეინი ასე თუ ისე ჩაანაცვლეს სონმა და მოურამ, ერიქსენი დაალია და ნახოთ, ემოციური დარტყმა იქნება ორივე გუნდს, ბოლომდე დაიხარჯნენ, სიტის აქვს იმის რეზერვი, რომ ტოტენჰემს დაუპირისპიროს ახალი ენერგიით აღსავსე ფეხბურთელები, თუმცა აი ტოტენჰემს ამის რესურსი არ აქვს. პირიქით ახლა ალბათ მოუფრთხილდება ფეხბურთელებს, მაგრამ ემოციური შოკი ალბათ კვლავ იქნებათ სიტის ფეხბურთელებს, თუნდაც ლაპორტს, რომელმაც ძალიან მატჩი ჩაატარა ეტიჰადზე. მიმოხილვას წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის ფენტეზი, თუ მოგწონთ მიმოხილვა, გააკეთეთ YouTube subscribe და Facebook like. ეს შემდეგი შეხვედრა, რომელიც ელის ზუსტად 4 დღეში მანჩესტერ სიტის არის მანჩესტერული დერბი იუნაიტედთან, რომელმაც მიიღო თავის საფეხბურთო გაკვეთილი ბარსელონასგან, გამოვარდნენ მანჩესტერელები ალბათ სრულიად დამსახურებლად, ერთ-ერთი რითაც მანჩესტერმა თავი დაგომახსოვდა იყო სმოლინგის სიტყვები და ასრულებული სიტყვები თან, რაც თავარია, თუმცა ახლა უკვე ყველაფერი დაალაგდა თავის ადგილზე ბარსელონა შემდეგ ეტაპზე, მანჩესტერმა კი უნდა იზრუნოს იმაზე, რომ მოხვდეს 4-ში სიტის შესახებ უკვე ვისაუბრეთ და აი მანჩესტერის შესახებ კარგად ხედავთ ბოლო 5 მატჩის სტატისტიკიდან, რომ სულ შევს დაუმთავრდა თაფლობისფერ იუნაიტედში, ახლა უკვე საქმეს უნდა მიხედოს, თან უკან არის მანჩესტერი 6 ადგილზეა, იქ მის წინ არის ძალიან კარგ ფორმაში მყოფი ტოტენჰემი,
რომელსაც აკრიფა ფორმა, არსენალს ძალიან იოლი კალენდარი, ჩელსი ჯერ ვერ დავატყობთ საერთოდ თამაშობს. იუნაიტედს აქვს რთული კალენდარი, ისედაც ცუდ ფორმაშია და საინტერესოა შეძლებენ თუ არა ამ პირობებში ისინი შემდეგ მატჩებში ქულების დაგროვებას და 4-ში მოხვედრას. ურთიერთშეხვედრებით თუ მსჯელებთ არ არის იოლი მატჩი ეს სიტისთვის. გახსოვთ ალბათ წინა წელს ეთიჰადზე 2-0-ს იგებდნენ ქალაქელები და მანჩესტერმა მაინც დაუკამბექა 3-2. ბოლო 5 მატჩიდან სიტიმ 2 მოიგო, 2 დათმოდა, ხოლო 1 ითამაშა ფრედს. ანუ ეს არ უნდა გამოვიდეს იოლი გასაერნებას სიტისთვის, ალბათ ამას ბუკმეკერების გარდა არავინ არ ელის, იმიტომ ძალიან უსამართლოდ დაბალი კოეფიციენტი აქვს მანჩესტერ იუნაიტედს. თან რამხელა მოტივაცია იუნაიტედის თუ სიტის ართვას ქულები და თუ ასე მოხდა გახდა კიდევ ეს ლივერპული დიდი ალბათობით ჩემპიონი, იმიტომ რომ ძალიან იოლი კალენდარი აქვს ლივერპულს. სიტის კალენდარზე გავამახვილებთ ყურადღებას ამ ორი ურთულესი შეხვედრის შემდეგ სიტის ელის ბარნლისთან გასვლა ალბათ ეს იქნება ყველაზე ადვილი მატჩი ამ კალენდარში 37 ტური. არის ლესტერი და ლესტერი ყოველთვის გინდაც შინდა გინდაც თუმრად არის ძალიან სახიფათო მეტოქე. თან სიტისთან ჩატარებული მატჩები ჩვენ კარგად გვახსოვს. გაანადგურა ერთხელ ლესტერმა, როდესაც თან რანიერი გაუშვეს პირველივე მატჩში და ბრაიტონის სიტის შეხვედრა ალბათ იქნება ძალიან საინტერესო, იქიდან გამომდინარე, რომ ბრაიტონმა ძალიან გაირთულა მდგომარეობა და თუ ბოლო ტურში მას დასჭირდა ქულები, გახსოვთ ალბათ კუინს პარკ რეინჯერსთან როგორ გაუჭირდა სიტის საჩემპიონო მატჩი ჩატარება, აგებდა კიდევ ეს და ბოლო წამს იქ აგუერო გაიტანა გამარჯვებული ბურთი და იქაც კუინს პარკი ბუდუნდა, იმიტომ რომ რჩებოდა გაირკვა მატჩის სრულობისას, ბოლოს რო კუინს პარკი უსაფრთხოდ იყო და ბრაიტონს დაჭირდა არ იქნება ეს იოლი გასაერნება სიტისთვის და ბოლო ტურიც დაძაბული უნდა იყოს ამ კალენდარის მიხედვით. ვისაუბრეთ სიტის ორივე მატჩის შესახებ და უნდა გავაკეთოთ აქცენტი მანჩესტერზეც, რომელიც 2 შეხვედრას ჩაატარებს ამ ტურში. სიტიმ დედა უპირისპირდება გუნდი ევერტონთან. თამაშები იუნაიტედისთვის არასდროს არ ყოფილა იოლი და არც ახლა იქნება, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო მატჩების სტატისტიკას ხედავთ, იუნაიტედმა 5-დან 3 მოიგო და 2 ფრედ დაასრულა. წესით ძალიან უნდა გაუჭირდეს მანჩესტერს, გამომდინარე იქიდან, რომ კარგ ფორმაში იყო ევერტონი. მოუგო მანამდე ფულჰემამდე 3-ვე ლონდონურ კლუბსთან, არსენალს და ჩელსის, მიუხედავად ვესტჰემს რომ მოუგო, შეიძლება ეს არ გამოყოთ, მაგრამ საერთოდ გააქრო ვესტჰემი მოედნიდან ისე მოუგო და აი ესეთი წაგებები რო არ ახასიათებდეს მიმდინარე სეზონში, ბევრად წინ იქნებოდა ალბათ ევერტონი. მანჩესტერზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და ნახოთ შეძლებენ თუ არა ამ მატჩში წითელი ეშმაკების 3 ქულის აღებას. ფაქტია ძალიან სჭირდება ეს მათ და მიზეზი რის გამოც მანჩესტერი ძალიან ცუდად გამოიყურება ბოლო ტურებში არის იუნაიტედის წამყვანი მოთამაშეების აი ეს სტატისტიკა, რომელსაც ხედავთ, ბოლო 5 მატჩში რაშფორდს, პოგბას და ლუკაკუს ჯამში მხოლოდ 5 გოლში აქვს მონაწილეობა მიღებული. ხედავთ რაშფორდს 1-ში, პოგბას 2-ში, ლუკაკუს 2 გოლში. ეს ძალიან ცოტა არის 4-ში მოსახoti გუნდის ლიდერებისგან. საერთოდ პოგბა უბრუნდება მაურინიოს ეპოქას, მის თამაშზე კარგად აისახება, ეს ყველა აკრიტიკებს. აშკარად აქვს ფრანკს პრობლემები გუნდთან, ბურთთან და ფეხბურთთან პრობლემები არ აქვს, ეს ცალკეულ შეხვედრებში ძალიან კარგად ხედავთ, ის სოფლების ერთ-ერთი საუკეთესო ნახევარმცველია, თუმცა ძალიან არასტაბილურია, ეგოისტურად თამაშობს, ამას ამბობენ ინგლისელი ჟურნალისტები და ნახოთ როგორ დამთავრდება პოგბასა და მანჩესტერის ურთიერთობა. ფაქტია, რომ სულშერს ძალიან ჭირდება პოგბას კარგი თამაში, იმისთვის რომ გუნდი გავიდეს 4-ში და თუნდაც გაატაროს შემდეგ უკვე კარგი სატრანსფერო პოლიტიკა. მიმოხილვას წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის ფენტეზს, თუ მოგწონთ მიმოხილვა გააკეთეთ YouTube subscribe და დალაიქეთ Facebook-ზე გვერდი. შემდეგი მატჩი, რომელიც შესახებ ვისაუბრეთ, არის კარდიფისა და ლივერპულის დაპირისპირება. კარდიფმა ძალიან ბევრი რამ გამოიარა ამ სეზონში.
სალას ამბავი უკვე აღარავისთვის აღარ არის სიახლე. გუნდმა მერე მოუმატა ემოციური ფონის შედეგად იგებდა თამაშს, მერე იყო ჩავარდნა და მერე იყო ჩელსისთან მატჩი, როდესაც ძალიან უსამართლოდ მოექცნენ კარდიფს, იგებდნენ უელსელები და ისეთი ბურთი ჩაუთვალეს, რომელიც საერთოდ არ უნდა ჩაითვალოს დედამიწის არც ერთ კუთხეში, როგორი ჩამორჩენილი ჩემპიონატიც არ უნდა იყოს, თუმცა როგორღაც მოხდა ეს ბურთი ჩაითვალა და მერე ის მატჩი საერთოდ წააგო. კარდიფმა ლივერპულმა ძალიან იოლად გადალახა პორტუს ბარიერი, ხედავთ რომ ჩემპიონატში უკვე ყველაფერი კარგად არის, ბოლო 5 მატჩია იგებენ, იქ-სიტის ფული კალენდარი აქვს, ლივერპულს შესანიშნავი და ნახოთ ელოდება ლივერპული სიტის ფეხის დაცდენას, ურთიერთშეხვედრებით საინტერესოა ამ ორ გუნდს შორის იმით, რომ გოლი ყოველთვის გადის. ნახოთ იმედია ბევრ გოლს ვნახავთ ამ შეხვედრაშიც. და ლივერპულის კარგი ფორმა ვახსენეთ და ეს გამოწვეულია იმითაც, რომ გუნდის ლიდერები გამოიყურებიან ძალიან კარგად. ბოლო 5 თამაში, მაგალითად მანეს აქვს 5 გოლში მონაწილეობა მიღებული, სალაჰს 4-ში, ფირმინოს 1 და შედეგით სახეზეა. ლივერპულის კალენდარზე წეღან ვთქვით და ეხა უბრალოდ ჩამოთვლი მატჩებს, რომელსაც ლივერპული გამართავს პრემიერ ლიგის დასრულება და კარდიფზე უკვე ვთქვით, მე უკვე ჰადერსფილდთან არის ენფილდზე შეხვედრა, ნიუკასლთან გასვლა და ვულზი ბოლოში, ვულზი კერკეტი გაკალია, თუმცა საჩემპიონო მატჩი ლივერპულს ეს არ უნდა გაუჭირდეს, თუ დაჭირდა ამ მატჩის აუცილებლად მოგება, ვულზის დამარცხება. და ბოლოს ერთმანეთს შევადარებთ აგუეროსა და სალას ორივე ფეხბურთელს აქვს გატანილი 19 ბურთი, ასევე თანაბრად არიან ისინი ასისტების კუთხით, ორივეს 7 საგოლე გადაცემა აქვს შესრულებული. დარტყმებს საშუალო დარტყმების შემთხვევაში ისინი თითქმის ერთნაირ მაჩვენებელს აჩვენებენ და მცირედი უპირატესობა აქვს აგუეროს პასების სიზუსტისა და წარმატებული დრიბლინგის მიხედვით. სტატისტიკას რაც შეეხება, ეუტელი ბოლო 2 მატჩია ზედიზედიდან, სამ ჩელსისთან იყო შეუდარებელი. გოლიც რაღაც საოცარი გაიტანა და ეს ლივერპულისთვის შეიძლება გახდეს მთავარი წარმატების ფაქტორი, ანუ სალაჰმა დაიბრუნა ფორმა აშკარად ჩემპიონატ ლიგაზეც გაიწია, აი აგუეროს კი პირიქით ზედიზედ 2 მატჩი არ გაუტანია. ნახოთ ასევე თუ კი ლივერპულისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს სალაჰის ფორმას, იგივე შეიძლება ითქვას აგუეროზეც სიტის მიმართებაში. მიმოხილვა წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის ფენტეზი, მადლობა ყურადღებისთვის.